მოგესალმებით მეგობრებო, დღეს დადგა ყველაზე ბრუტალური ბრძოლის განხილვის დრო, რომელიც გაიმართა ორ სისხლიან მკვლელს შორის, რომელიც ახანგანქმული არიან მხოლოდ იმით, რომ გააჩნიათ არაადამიანური მოკვლის მეთოდები. ყოველთვის საინტერესოა ასეთი გმირების დაპირისპირებები. მოკლედ, ფრედი კრუგერი და ჯეისონი, როგორც ყოველთვის ჩემ ვიდეოებში მებრძოლი პერსონაჟების განხილვებით ვიწყებ ხოლმე, ამიტომაც არ დავარღვიოთ ეს ტრადიცია. ფრედი კრუგერი, მას ვიცნობთ სოლო ფილმებიდან, როგორებიცაა „კოშმარი თელების ქუჩაზე“, „უკანასკნელი კოშმარი“ და ასე შემდეგ. იგი გამოჩნდა როგორც ფილმებში, ასევე ვიდეო თამაშებში, მაგალითად „მორტალ კომბატში“, რაც შეეხება მის ძალებს. ხელებზე აქვს მეტალის ხუთი კლანჭი, რომელიც თვითონვე დაამზადა. ეს კლანჭები უკეთია მხოლოდ მარჯვენა ხელზე. არის ფსიქიკურად აშლილი მკვლელი, რომელიც, როგორც ზევით აღვნიშნე, გამოირჩა მისი ბრუტალური მკვლელობებით. ახლა ჯეისონი. არავინ იცის ჯეისონი ნამდვილი ბოროტმოქმედია თუ უბრალოდ გამოგონილი, რადგან შეიძლება მართლა არსებობდა ძველას სასტიკი მკვლელი, რომელსაც ჯეისონი ერქვა, დაიარებოდა ტყეში ნიღბით და მაჩეტით. ზოგ ვერსიებში მას ნაჯახიც უჭირავს ხელში. ჯეისონი ასევე ცნობილია თამაშებიდან „მორტალ კომბატი“, „აუტლასტი“ და „13 პარასკევი“. სწორედ ამ თამაშებმა და წიგნებმა გამოიწვია მისი ასეთი პოპულარობა მთელ მსოფლიოში. კარგით, ახლა გადავიდეთ უშუალოდ ბრძოლის განხილვაზე, რაც ყველაზე საინტერესოა. რთულია ერთი შეხედვით თქვა, რომელი პერსონაჟი გაიმარჯვებს, მაგრამ მოდი ლოგიკურად მივყვეთ. ჯეისონი ბევრად ძლიერია და სასტიკი დამნაშავია. უფრო კარგი იარაღიც აქვს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ფრედის ხელებზე დამაგრებული ბრწყალების საკმაოდ კარგ ზიანს აყენებს მოწინააღმდეგეს. თუ არ გზიარათ, შეგიძლიათ გადახედოთ მის ნებისმიერ ფილმს და ამაში რამდენიმე წუთში დარწმუნდებით. ერთი რამ მიჩი დაზუსტებით, ტკივილის შეგრძნება არცერთს არ აქვს, აი თავად ნახეთ. როგორ შეიძლება გამოავლინო გამარჯვებული ბრძოლაში, სადაც საკუთარი სიცოცხლე არცერთ პერსონაჟს არ ატარებს. მაგრამ საბოლოოდ მაინც ჯეისონმა დაამარცხა საკმაოდ ბრუტალურად, რაც არც ისე კარგი სანახავი იყო. კარგის მეგობრებო, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ბრძოლის განხილვა, დაწერეთ კომენტარებში კიდევ რა პერსონაჟების ბრძოლის განხილვა გსურთ. დროებით.